დედამიწიდან რო შეგეძლოს ერთი ნებისმიერი არსების გაქრობა, რომელ არსებას გააქრობდი? რუსეთს. უა! შენ კაი კაცი ხარ. შენ მამიკოს და დედიკოს გადაეცი ჩემგან მოკითხვა და ჩამიკოსნე, კარგი? გაიმყურე? აჯიკა, ყველი, ტარხუნა. გიქეიფია რა. კობას. რატო? იმიტომ რომ სულ კვეთს და ვერ ყველაფერი მებღანება. ყველაზე მეტ არსებას დედამიწაზე კლავს კოღო. იცოდი ეს? არა. იმიტომ რომ კოღო არის მალარიას გადამტანი და დაავადებები გადააქვს და ხალხი კვდება კოღოთი. იმიტომ კოღოს გაქრობა არის ყველაზე სწორი პასუხი. ყოჩაღ შენ. დედამიწიდან რომელ არსებას გააქრობდი და რატომ? ბზიკს. რატომ? იმიტომ მაგარი მტკენეული კბენა აქვს. როგორ, აბა როგორ იკბენება, აბა ხელით მანახე. აა, ბიჭო რა, ეგრე იკბენება კაცო? უფრო მაგრა. აა, გადააშენი, არ მინდა მაშინ. კაი ხარ. და თქვენ რომელ არსებას გააქრობდით, დაწერეთ ვიდეოს კომენტარებში. აი მე კოღოს, იმიტომ რომ ყველაზე მეტ ადამიანს კლავს წლის განმავლობაში. მილიონი ნახევარ ადამიანს კლავს, იცი?